Ուարի սպեցիալուր գամուշոված դումարդան էրթատուագրզելև դիստանցիորատ Քութայիսիս ռեպերալուրի կլինիկիս խարիսկիս մարդույս դիրեկտորի Միխել Շավգուլիձը գորդվեպա։ Մոգես ալմովիտ բատնո Միխել, մատլոբարոն գորդվեպիտ։ Պատնո Միխել, օրիաթաս ոցից լիս բոլոդ գիսմոնացեմ է բիրոգորի էպիտ վիտարեպ Քութայիսիս կլինիկուր, ռեպերալուր կլինիկաշիր, ամդենի պացիենտի կխավտ, ամդենի ամձիմ է դա, ամսա ախալցլոտ թուգած էր է ծաղշի գամուջամգտել է բուլի ադամիանևի։ Մինդա գիտխացով չույն ծինը ճարտության շետարելութ դրոտ պոզիտիվորը սիտուածի ապակ, թունդա ծիս պակտիր ու դղես մակուպ ունեպա սախրինան ճագերտոտ տա կրինիքի դանարա ու պեմ պատկերբի սակութար սախրևչի գամոջանքրելուլովի շեղթնումբի այն ախալ ծելց։ Պատնո Միխել, օրիաթաս ոտտա էրդից լիս դատ գոմաս մսոպլիո դիդի իմ է դեպիտ հելոտ է բար, ամդենիմ է վակցինա ուկ է շեքնիլի դա, վակցինացիած դացղեպուլի է, վակցինեպտան դակավշիրեպից ամծխարոտ մուսազրեպեպից Իսցրե ռոմնշից մեր ձիրիթադատ միցևս ուրդ երթով բարատքոնդը ձիրիթադատ պրոպեսյոնալ էպիս կան շերգեմ ենս ամայինցն պրոպեսյոնալ էպիս անգանդա, ամսպերոշի ռատքնանդա բևրատ դիդի արի, բևրատ դիդի պրոցենտիալ ակցինի անդրիանրով նահադրելատ դա նաչկարելատ արի շեքնիլի անրաղացխվա շիշերբի ապտա։ Ըպիտյալուր մոնացիները սամսուխարով ծակարտելոշի մի արմինախի է, ռովին մեզ ես կլևա չայետ արելինոս, նանախիմա� Չեմի մոլոտ բինի դատույի չեքներվարով, չույնտան ալբատ բերատուք ռոմ աղալի արի հեցիպրի դա առահարդի պրոցենտը։ Սակարդոլոտ ու մի իղեպս վակցինաս օրիաթաս ոտտա էրծլստը, վինչ է իլեպա բատնո Միխել գայիք էտոս ամբ իրիքիտ, վիստույս արշե իլեպա վակցինացիա։ Ամգիտկուս պիրվելի նացիլի ալբատ նեարույքն էպի մարդավիրողոգի պասուխոթի միտորով չեմ սպերոս բերացեմ ոտ ստեպա դարավար, կովետ է դու իրոզուս դա գիտխրատ կեքն էպա թուարա, որ էտ ասոս դա էրջի, թունցա դիդի մոլոդին դա դիդի իմ է դիմակ, դա ամիս Ամդենյած կայիցա ես հեկոմենդած։ Դա ամդենատ կայիցա ես հեկոմենդած։ Պատնո Միխել, ունդա իխոս թուարա վակցինացիան է, բակոպի լոբիթի թուպ իրիքի, ծավալ դեպուլո ունդա իխոս։ Հատ չեմ պասուխի, ծալսախա, ունդա իխոս, ծալսախատ նեբակոպի լոբիթի, ծավալ թումցա ակոյդ ավազուստեպ, ոպալ կամունակրիս, ոպալ ծես ակ կավիսի կամունակրիսի, ոտա ակաց ունդա իպոս ավությությությությությությությությ կամունակրիսի, զոգադա դեմոկրատի ուլի գիրեպուլև ու չենց ձայան նիշունելովանի հետա։ Երդետ իմ թավարի կատուտխը դեմոկրատի իսա արի թավիսուպրեպա, մաչորիս սիցոցխրիս թավիսուպրեպաց, դա ակիտան գանում բինարելուս ճամթելուբիս թավիսուպրեպաց, դեմոկրատիս մեոր է կակոտխետիար մարդիվատ ռոտկատ իս պոստուլատիրով իկ թարդելատ, կենի միջես տավիսուպտելաս, թարդած իծլավա չամի ծխիրիք, անու առարի դեմոկրատիա սուպասովանի դա աղուտ էրերը կավիսուպտելա� Սաբավշու բաղիս աղզտելեպի,
მაგალითად ადამიანები, ვინც მუშაობენ მოხუცთა თავშესაფრებში. ჩემი აზრით, მათთვის უნდა იყოს სავალდებულო, იმიტომ რომ მათ თავისი პროფესიიდან გამომდინარე რაღაც ვალდებულები. ისე ვიცით, ჩემი პირადი მოსაზრებით, ესეთი კატეგორიის პროფესიონალებისთვის უნდა იყოს სავალდებულო. დანარჩენი მოსახლეობისთვის ხალსახად უნდა იყოს ნაკლებობა. დღეს ახალი წელი შემოგრძანდება საახალწლო ტრადიციები და შეზღუდვების მოხსნა ალბათ მომდევნო ორ კვირაში ისევ გაზრდის COVID ინფიცირებულთა რაოდენობას თუ ეს უბრალოდ მოლოდინია. მოდით ჯერ ვისაუბროთ ეპიდემიოლოგიის პრინციპებზე და შემდეგ მოვარგოთ ჩვენს რეალობას. ეპიდემიოლოგიური პრინციპები ცალსახად შეზღუდვების მოხსნა გვაძლევს იმის მოლოდინს, ნეგატიურ მოლოდინს, რომ პაციენტთა ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზრდება. რამდენად რეალიზდება ეს ეპიდემიოლოგიური პრინციპი ჩვენს რეალობაში, რა პროცენტ და რა ვადებში რეალიზდება, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. თუმცა, რა თქმა უნდა, პროფესიონალებს გვაქვს მოლოდინი, რომ სადღაც ორი კვირის, სამი კვირის შემდეგ ამ საახალწლო დღეების შემდეგ ალბათ გვექნება აღმავალი ტენდენცია ინფიცირებულთა რაოდენობის. გასურჩევთ ამ საახალწლოთ ადამიანებს. ალბათ ძალიან რთული იქნება რეგულაციების დაცვა. მოდით სიმართლე ვთქვათ, არც სტუმრად წასვლას და სტუმრის მიღებაზეც ადამიანები ალბათ უარს არ იტყვიან. დიახ, აი თქვენ და ამას წარით ზუსტად ამ თემის გავრცობა მინდოდა. Ну, ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ და არაფერი ადამიანური ჩვენთვის უცხო არ არის. ამდენად რა თქვენ ძანეთ ალბათ ეგ რეალობა მეტნაკლებად დაგვიდგება, მაგრამ მინდა ყოველას ვთხოვო მოუწოდო უჩიო, რომ შეძლებს და გარდა მაქსიმალურად დაიცვან ის ცნობილი რეგულაციები, რომელიც გვაქვს, არის დისტანციანტება და ხელების სწორი ჰიგიენა. დღეს ჩვენ კლინიკაში გვაქვს იმის უფრთნება, რომ 3500-მდე კვადრატული თავისუფალი სივრცე გვაქვს და ძალიან მოგზარებულად ყველა ნორმის დაცვით იქ გავიყვანეთ ჩვენი სტაფი და დავიცავით ნორმები. შეიძლება ყოველას არ აქვს ამის საშუალება, რომ 3500 კვადრატზე გაიშალო, მაგრამ მაქსიმალურად დავიცავთ დისტანცია, ხელების ჰიგიენა არის მასტი, ნირგვის ტარება შეძლებს დაგვარად, დახურულ სივრცეებში თუ არ განიავება, თუ გვაქვს არჩევანი, ღია სივრცეებში აღნიშნოთ. ბატონო მიშა, ტელეკომპანია მეგატივი დამდეგ 2021 წელს გილოცავთ. მადლობა აქტიური თანამშრომლობისთვის, ჯანმრთელობას და წარმატებებს გისურვებთ. სულ ცოტაც და ახალი წელი დადგება, ჩვენ სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს ახალწლო მილოცვას. პირველ რიგში მეც მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელი ჩართვისთვის და საერთოდ ამ პერიოდში ჩვენი თანამშრომლობისთვის. ასევე მადლობა გადაგიხადოთ, რომ მომეცით ეს ძალიან კარგი შანსი, რომ ჩემს თანამოქალაქეებს მიულოცო თქვენი ეთერით ახალი წელი. მინდა ყველა ქართველის ოჯახში ახალი წელი შემოსულიყოს ბედნიერებით და ჯანმრთელობით. 2020 წელმა დაგვარწმუნა, რომ ჯანმრთელობა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. ყოველთვის ვიცოდით, რომ ახლა თვალნაწევი დაგვანახა. შოპენგაუერს ძალიან საინტერესო გამონათქვამი, რომ უსიამოვნებები და პრობლემებიო ძალიან კარგი რამეა, როცა უკვე წარსულს ჩაბარდნენ და მოგონებებად იქცნენოდა. ზუსტად ამას ურჩევდი, რომ 2021 იმდენად კარგი ყოფილიყოს, იმდენად ბედნიერი ყოფილიყოს, რომ 2020 მხოლოდ მოგონებად და ისე გასახსენებელ ამბად დაგვრჩენოდეს და ასევე იმედი მაქვს, რომ 2021-ში პირბადეების წარება მხოლოდ პროფესიონალ ქირურგებს დაგჭირდება და ჩვენი თანამოქალაქეები განთავისუფლდებიან ამ ვალდებულებას. კიდევ ერთხელ თქვენს ტელევიზიას და ყველა თქვენს მაყურებელს, ყველა ქართველს, ყველა ადამიანს მიულოცავ დამდეგ 2021. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, დაგემშვიდობებით ტელემაყურებლებს კი შევახსენებთ, რომ მთავარი სპეციალური გამოშვების შეკითხვებს ქუთაისის რეფერალური კლინიკის ხარისხის მართვის დირექტორი მიხეილ შავგულიძე პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება დღეს ამით დასრულდა. მე ჟურნალისტი თამნა გვილავა, ხვალამდე 2021 წლის 1 იანვრის 20 საათამდე გემშვიდობებით ყველას მშვიდობიან, ბედნიერებითა და უკოვიდო წელს გისურვებთ. მადლობა რომ გიყურებთ. ნახვამდის.